გამარჯობა. დარწმუნებული ვარ, ვალენტინობისთვის მზადება უკვე დაიწყე. მე სალომე ვარ და დღეს დაგეხმარები შენი საყვარელი ქალბატონისთვის საჩუქრის შერჩევაში. გაჩვენებ იმ ხუთ იდეალურ პროდუქტს, რომელიც ალტაში შეგიძლია ნახო და თან ყველა ქალბატონს აუცილებლად გაუხარდება. ერთ-ერთი საუკეთესო Remington Botanicals ფენით უნდა დავიწყო, რომელიც სპეციალური Botanical Care ტექნოლოგიით თმას იცავს გამოშრობისგან და დაზიანებისგან. მეტიც, ფენი ინოვაციური ტექნოლოგიის წყალობით ალოეს, ჟოჟობასა და ვარდის ექსტრაქტით კვებავს თმას, რომელიც იცავს გამოშრობისგან და ანიჭებს ბზინვარებას. იონიზაციის ფუნქცია კი აუმჯობესებს თმის სტრუქტურას და თმა ხდება უფრო გლუვი და რბილი. თუ შენი ადრესატისთვის სახლის პირობებში თმის პროფესიონალური მოვლა მნიშვნელოვანია, მაშინ ეს ფენი იდეალური არჩევანია. ახლა გადავიდეთ Remington-ის თმის სტაილერზე, რომლის წყალობითაც სახლში სალონური ვარცხნილობის გაკეთება შესაძლებელია, თანაც ძალიან სწრაფად და მარტივად. სტაილერის კერამიკული საფარი თმას იცავს გადახურებისგან და ანიჭებს მბზინვარებას. სიჩქარისა და ტემპერატურის სხვადასხვა რეჟიმის წყალობით სტაილერი ერგება ნებისმიერი ტიპის თმას. სხვადასხვა ტიპის ჯაგრისები უზრუნველყოფს ტალღოვან და მოცულობით ვარცხნილობას, როგორც გრძელ, ასევე მოკლე თმაზე. აფიქსირებს ვარცხნილობას და ხელს უწყობს მდგრადობას მთელი დღის მანძილზე. და რა სიტყვი Moesis ბრენდის პორტატულ მასაჟორზე, რომელიც თითის ერთი დაჭერით ამცირებს დაღლილობას. მასაჟორი იდეალურია დატვირთული დღის შემდეგ კუნთების დაჭიმულობისა და გადაღლილობისთვის. ინფრაწითელი გათბობის ფუნქცია სხეულის ღრმა რელაქსაციას უზრუნველყოფს. კომპაქტურია, უსადენოა და უმარტივესია გამოსაყენებლად. 15 წამი და მზად არის გამოსაყენებლად. მორიგი სასაჩუქრე იდეა შენი ადრესატისთვის Philips-ის თმის უთოა. ეს მოდელი გამოირჩევა კერატინით გაჯერებული კერამიკული ფირფიტებით, რომელიც თმას იცავს დაზიანებისგან და მომენტალურად ანიჭებს სიგლუვესა და ელასტიურობას. და ბოლო პროდუქტი, რომელიც დარწმუნებული ვარ ნებისმიერ ადრესატს გაახარებს, ეს არის Panasonic-ის პირის ღრუს ირიგატორი. იგი იდეალურია პირის ღრუს მარტივი, უსაფრთხო და პროფესიონალური მოვლისთვის. წყალგაუმტარი და კომპაქტური დიზაინის წყალობით იდეალურია ყოველდღიური გამოყენებისთვის. ეს და კიდევ სხვა მრავალი ნივთი შეგიძლია შეიძინო ალტაში ვალენტინობისთვის. დამატებითი დეტალებისა და ფასებისთვის ეწვიე აღწერაში მითითებულ ბმულს. თქვენ რომელი სასაჩუქრე იდეა მოგეწონათ ყველაზე მეტად, დამიწერეთ კომენტარებში. კარგად!